ჩემი საყვარელი ფერი არის. ლურჯი? არა. კი, უშინ არ უთხარი. იასამნისფერი მწვანე ლურჯი. გამოარჩიე დღეს როგორ ხასიათზე ხარ? ლურჯი ცისფერი ძალიან ლამაზია. ცხოველი. აფრიკული ჩიტი. კაი იყო, ხო, ბრაბა. დღეს მეუბნება ნეტავ ჩიტები რას ფიქრობენო? აი, ნუ საყვარელი. აი თქვენი აზრით ჩიტები რას ფიქრობენ? პირველი ძაღლი, რა თქმა უნდა, და მეორე, რა ქვია? ზაზუნა? და მეორე ზაზუნა. აი სად შეუყვარდა ზაზუნა არც აი, უნდა. ეს დედას ეუნებოდა რომ უნდა ვიყიდო. დედა ჩემი ამბობდა, არ მიყვარს თაგვები მე, თაგვები მე არ მიყვარს, თაგვებზე ალერგია მაქვს. ჩემი საყვარელი ფერიც იცვლება ხოლმე დროთა განმავლობაში, მაგრამ არ იცვლება. აი ეს ორი ფერი რა. პირველი მიყვარს ცისფერი, ანუ აი ცისფერი და თეთრი როაცა და ასევე სტაფილოსფერი, მზის ჩასვლის ფერი არის ჩემი ყველაზე საყვარელი და ყველაზე ლამაზი ფერი დედამიწაზე რა. ცხოველს რაც შეეხება, ხო ალბათ ძაღლი. ძაღლი. სინამდვილეში, გულში ცხოველები არ მიყვარს, მაგრამ როგორ არ მიყვარს? ძაღლი. რო არ მყარებოდა მოგიყვანდი?